მცხეთაში უკვე შემოვლითი გზით სიარულე არ იქნება საჭირო და პირდაპირ გადმოვა მაგისტრალი. და დააკავშირებს მაგისტრალს პირდაპირ ავტოსადგურთან, რა. ხო. ეს მომოვაწყლეს უკვე დასრულებული იქნება. ეს როდის არის? ეხლა წელს ხატდება უკვე. აჰა. წელს დავიწყებთ შენებლობას და მომოვაწყლეს დასრულება. და პირდაპირ ეს სვეტი ცხოვრის და იქა შეგიძლია შემოდიხარ სვეტი ცხოვრის უბრალოდ ჯურის ქვემოდან გადმოიხო და პირდაპირ მოვაწყლეს. აკეთე ადრეფაქტიდან და მოგერლო აგესრულიყავი ჯვარზე ყველაფერი. ეხა ესე იგი ერთი გზა არის. მოჯო ჯვარი მაცხევესა პირდაპირ ერთ დაუკავშირეთ და ერთი ადრე საცალკისერული აუსებს. ეს არის ამას დავიწყებ წეს ვეძახით ხელოსნების. ხო ის მომავალი ახალ ორწლიანია ცოტა არქიტექტურას გავუმჯობ ესე დავამატეთ ფულს რაღაც ცოტა ჩავუხდეთ. ძალიან ლამაზი ადგილია ხო? კი. და უფრო გავუმჯობ ესე. ეს არის საკმაოდ საინტერესო პროექტი, აქ ვაკეთებთ ხელოსნების უბანს დაახლოებით 14 საკმაოდ ჰექტარ ნახევარზე და შარშეთი იმიტომ ვერ მოკიდეთ ხელო ჩაობები. ეს ამის გარდა იწება ეხლა 25 ადგილიანი სასტუმროს მშენებლობა, ესაც წელს იწება და ალბათ გარეფასად წელს დამთავრდება დანარჩენი მომავალწელს. იწება საცხოვრებელი კომპლექსის მშენებლობა 20 ოჯახზე. ხიდისაც შემო. ხიდი შემო აგერაკ. აგერ ვაგონები რო დგას ზუსტად თან გადმოდის ხიდი. პირდაპირ. პირდაპირ ორი მიმართულება იქნება, ერთი ავტოსადგომზე ეს ტურისტებისთვის. ეს ადრე იტალიელების დაპროექტებული ხიდი ქონდა და დახოვილი და ესე თუ ძალიან არ გააძვირებს ეგეთ გავაკეთოთ რა. კი. ამ ლამაზი, იმიტომ რომ ეს ყველაზე ლამაზი ადგილია საქართველოში, ახლა და სპანელი დონის. ყველაფერი უნდა იყოს უმაღლეს კლასში, რა, აი ყველა მსოფლიო კატალოგში. კი.